დაასრულებთ, გამაფრთხილეთ, იმიტომ რომ ემოციები ცოტა ის არის, ზედმეტი გაქვთ და ხო, 20 ივნისზე რთულია არ ქონდეს ემოცია ადამიანს. კი ბატონო, შეხედეთ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ. ოღონდ ადეკვატურობა შევინარჩუნოთ რა, რასაც ვლაპარაკობ, ის ადეკვატურად გადავთარგმნათ, ხო? და ამას არ ჭირდება რაღაც ემოციების გადმოფრქვა. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო ორგანიზებული შტურმი, რომელსაც სამწუხაროდ ჩემდა საუბედუროდ მოყვა ადამიანების დაზიანება. სამწუხაროდ. მაგრამ ეს არ ყოფილა ღონისძიება მაკო გომურის წინააღმდეგ. ეს იყო ღონისძიება პარლამენტის შენობის შტურმისგან დაცვის სათვის. და თქვენ, მე მიუხედავად იმისა, რომ სრულად ვიღებ ამ პასუხისმგებლობას ჩემზე და მე თქვენი აქ მორალური გამოსვლები არ მჭირდება და მოწოდება რომ უნდა თქვათ, მე მილიონჯერ მაქვს ნათქვამი, რომ მე ვარ პასუხისმგებელი. ხა თქვენ აქ რაც არ უნდა სპექტაკლი მოაწყოთ, ამით არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ.